აქედან უნდა გადავიდეთ დედა მოთხრა. Სირცხვილი და თავის მოჭრა იქნება აქ ცხოვრება. უნდა ავიყაროთ და გავყიდოთ ეს სახლიც და გადავიდეთ. კიდევ მოვლე, უფრო მეტი. სკოლაში არ დადის. იმ დღეებში არც мама ჩემი გასულა სახლიდან, არც სხვა ვინმე. პირველად ხდებოდა, როცა ჭიშკარიც არ გაღებულა. ყველანი სახლში ვიყავით და ჩურჩულით ლაპარაკობდით. უჩა თავს მარიდებდა. ჩემმა დამხუმრობა სცადა და თავისი კაბა მომადო ტანზე. ვითომ მომაზომა. Არავის გასცინებია. Suprasan არ დავინახო, мама ჩემმა თქვა. Ჩემთვის არაფერი უკითხავთ. Ბავშვია, დედა ჩემო უთხრა, გაუვლის. ბავშვია ხوار მოუკლავთ. მოვკლავ, თქვა мама ჩემმა. Ეს ამბები არის ადამიანებზე, რომლებიც თითქოს არ არიან ზედაპირზე, მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არიან ჩვენს გვერდით. ეს არის ქალი, რომელიც მიატოვეს მაგალითად და ხმამაღლა ნამდვილ გრძნობებზე ლაპარაკი არ შეუძლია. Ან არის მოხუცი, რომელიც არავის ჭირდება და თითქოს ბანალური ისტორიაა, ხო, მაგრამ მასაც უჭირს თქვა ამაზე ხმამაღლა ლაპარაკი და ჩვენ კიდე მასზე წერა. Შეიძლება ადამიანი, რომელიც უბრალოდ განსხვავებული დაიბადა და მას უმრავლესობა აღრჩობს, მეტროში მთხოვნელი, რომელმაც ასევე სცადა თავისი კაშკაშა სამყარო შექმნა და ბედნიერების პოვნა და არ გამოუვიდა, იმიტომ რომ ჯართის მოსაძებნად წავიდა და მიწამ დამარხა. Ადამიანები, რომლებიც არ არიან პოპულარულები, ადამიანები, რომლებზეც ღიად და ხმამაღლა ლაპარაკი არ გვიყვარს, იმიტომ რომ დისკომფორტს გვიქმნის. მე მგონია, რომ რეალობაში იმდენად საშინელი და ნამდვილი ამბები ხდება იმ მართალ ამბებში, რომ ხანდახან აი წერას არც კი სჭირდება გამოგონება. ეს მოთხრობა, რომელიც დედაშვილის მიმოწერა არის, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამის ილუსტრაცია არის, რა როგორ შეიძლება წერილებში გამოჩნდეს ყველაფერი, რაც რაღაც ისტორიის კონკრეტულ მონაკვეთში, ამ შემთხვევაში უფრო ალბათ 90-იანი წლების ბოლოს შეიძლება გაიაროს ერთმა ოჯახმა, ერთმა გოგომ, რომელიც ქალაქში წამოვიდა სასწავლებლად, დედამ, რომელსაც თქვათ ფინანსურად ძალიან უჭირს. ვერიდები ხოლმე ზოგადად ამ დეფინიციის ხშირად გამოყენებას ფემინისტური პროზა, იმიტომ რომ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ცოტა აშინებს მკითხველს, ესე მგონია. თუ თქვათ ვიქნები უფრო გაბედული და არ შემაშინებს ეს შეფასება, მაშინ ვიტყვი, რომ ეს არის, იმიტომ რომ მე ზუსტად იმის თქმას შევეცადე ქალების ხმით ამ კრებულში ისევ და ისევ რაც არ არის პოპულარული სათქმელი და რის გამოც შეიძლება არ ამხოლოდ კაცებმა, არამედ ისევ ქალებმა მითხრან, რომ არ ღირდა ამაზე წერა. არ გინდა ვთქვათ აბორტზე წერა ხმამაღლა, ან იმაზე წერა, რას აკეთებს კაცი, როცა ქალს ატყობებს, ან რას გრძნობს ქალი, როცა ის ოჯახში დაალდობის მსხვერპლია, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ გაჩუმება გჩვევია ხოლმე. ამიტომ კი ეს არის ქალების სათქმელი. ეს არის მესიჯები ქალების მიმართ და რაც მთავარია კაცების მიმართ. ამიტომ დაიწერა ეს წიგნი.